მოგესალმებით, მეგობრებო. რადიაცია არის გამოსხივება, რომელიც მომდინარეობს კოსმოსური და მიწიერი წარმოშობის ბუნებრივი წყაროებიდან. აგრეთვე ხელოვნური რადიონუკლიდებისგან, რომლებიც გაფანტულია ბუნებაში ადამიანის საქმიანობის შედეგად. ახლა კი ვისაუბრებთ ათ რადიაციულ ადგილზე. ნომერი 10. ჰენდფორდი, ამერიკის შეერთებული შტატები. ცივი ომის დროს კომპლექსურად გაიზარდა წარმოება, რომელიც უზრუნველყოფდა პლუტონიუმს და შედგებოდა 60,000 ერთეული ამერიკული ბირთვული იარაღისგან. მიუხედავად იმისა, რომ დაშალეს, ის მაინც შეიცავს 2-3 მაღალი დონის რადიოაქტიურობას. რადიაციული ნარჩენების ტერიტორია შეადგენს დაახლოებით 53 მილიონ გალონს, ანუ 200,000 კუბურ მეტრს. დაბინძურებულია მიწისქვეშა ადგილები და აღინიშნება ყველაზე ბინძურ ადგილად ამერიკის შეერთებულ შტატებში. რადიაცია ანადგურებს ბუნებრივ გარემოს და არ არის გამორიცხული, რომ სხვა ტერიტორიაზე დააბინძუროს გარემო. მაგალითად, ერთი რაკეტა საკმარისია, რომ რადიაციამ გაჟონოს და მოედოს სხვა ადგილებსაც. ნომერი 9. ხმელთაშუა ზღვა. წლების განმავლობაში ხშირად იყენებდნენ სინდიკატ სიტყვას ნდრაგეტა. ეს სიტყვა იტალიური მაფიისგან წამოვიდა და აღნიშნავს ადგილს, სადაც საშიშ, რადიაციულ და სახიფათო ნარჩენებს ყრიან. და ამისთვის გამოიყენებენ ხმელთაშუა ზღვაში სპეციალურად განსაზღვრულ ადგილს. რა თქმა უნდა, მეგობრებო, ძალიან კარგი არჩევანია გადაყრა ქიმიური და საშიში ნარჩენების გადაყრა ხმელთაშუა ზღვაში. შემდეგ კი უკვირთ, მეგობრებო, რატომ გვხვდება უცნაური და ამოხსნელი არსებები წყალში. მაგალითად, ძველ ვიდეოში აგიხსენით იშვიათ მუტანტ ცხოველებზე, სადაც გაჩვენეთ სურათი თევზი, რომელსაც ადამიანის სახე ჰქონდა. ეს იყო მუტაციური არსება და ზუსტად ასეთი ქიმიური დაბინძურებული წყლიდან წარმოიშვა. ხმელთაშუა ზღვაში ყრიან დაუდგენელი რაოდენობით ბირთვულ მასალებს, რომელიც განმარტავს ნამდვილ საფრთხეს. ხოლო ვინც ამ საქმეს აკეთებს, აცვია სპეციალურად განკუთვნილი დამცავი სამოსი და არ არის გამორიცხული, რომ ხმელთაშუა ზღვამ განავითაროს ეკოლოგიური კატასტროფა. ნომერი 8. სომალის სანაპირო. მაფია არ შემოიფარგლება მხოლოდ საკუთარ ქვეყნებში, ასევე აქვთ განკუთვნილი კიდევ მრავალი ადგილი, სადაც შეძლებენ ბინძური ქიმიკატების გადაყრას. სომალის ფედერაციული რესპუბლიკა სახელმწიფო აფრიკაში სომალის ნახევარკუნძულზე მდებარეობს. ჩრდილო-დასავლეთიდან ესაზღვრება ჯიბუტი, სამხრეთ-დასავლეთიდან კენია, ჩრდილოეთით მდებარეობს ადენის ყურე. სომალის სანაპიროზე დაყრილია ბირთვული მასალები და ტოქსიკური ლითონები. მათ შორის 600 ბარელი ტოქსიკური და რადიოაქტიური ნარჩენები, ისევე როგორც კლინიკური ნარჩენები. გარემოს დაცვა მიიჩნევს, რომ ბარელის ნარჩენების გამო სომალის სანაპიროზე მოხდა ცუნამი 2004 წელს. ნომერი 7. მაიაკი, რუსეთი. სამრეწველო კომპლექსი მაიაკი ჩრდილო-აღმოსავლეთ რუსეთში მდებარეობს ათწლეულების მანძილზე და ხორციელდებოდა ბირთვული მასალების წარმოება. 1947 წელს ერთ-ერთი ყველაზე რთული ბირთვული ინციდენტი მოხდა. აფეთქების შედეგად 100 ტონამდე რადიოაქტიური ნარჩენებისგან დაბინძურდა დიდი ფართობი. 80-იან წლებში გამჟღავნდა ეს საჯაროდ, მანამდე კი ამ ფაქტს საიდუმლოდ ინახავდნენ. ამ ინციდენტის შედეგად ნარჩენები მიმდებარე შემოგარენს მოედო, ისევე როგორც ტბა ყარაჩაის. ამ მოვლენამ განაპირობა წყალმომარაგების სისტემის დაბინძურება, რომელიც უზრუნველყოფდა ათასობით ადამიანის ყოველდღიურ საჭიროებას. ტბა ყარაჩაი რუსეთში ურალის მთებში მდებარეობს. 1951 წლიდან საბჭოთა კავშირი ტბა ყარაჩაის მაიაკის ბირთვული რადიოსადგურის ნარჩენების ნაგავსაყრელად იყენებდა. ნომერი 6. სელაფილდი, დიდი ბრიტანეთი. სელაფილდი მდებარეობს დასავლეთით ინგლისის სანაპიროზე. სელაფილდი არის კომპანია, რომელიც აწარმოებს ბირთვულ ბომბებს. წარმოების დაწყების დროს მოხდა ასობით მოულოდნელი შემთხვევა და შენობის 2/3 რადიოაქტიური ნარჩენებით არის დაბინძურებული. კომპანია უერთდება ირლანდიის ზღვას და ზღვაში სავარაუდოდ 8 მილიონი ლიტრი წყალი დაბინძურებულია. დღესდღეობით ირლანდიის ზღვა ყველაზე რადიაციული ზღვაა დედამიწაზე. ნომერი 5. ციმბირის ქიმიური კომბინატი, რუსეთი.
ციმბირში ქიმიური მრეწველობის ობიექტზე 40 წელზე მეტია ინახება ბირთვული ნარჩენები და სითხეები. ქიმიური სითხეები ინახება ღია ბასეინში. რეზერვუარები შეიცავს 125,000 ტონაზე მეტ მყარ მასალებს. ხოლო ეს ყველაფერი მდებარეობს მიწისქვეშ. რომ არა მიწისქვეშეც სადგური წვიმა და ქარი გამოიწვევდა აფეთქებას. მაგრამ წვიმამ და ქარმა მაინც გამოიწვია ტერიტორიის დაბინძურება და გავრცელდა გარშემო ტერიტორიაზე. ნომერი 4. სემიპალატინსკის პოლიგონი, ყაზახეთი. სემიპალატინის პოლიგონი ერთ-ერთი უმძლავრესი საცდელი ბირთვული პოლიგონია ССРК-ში. ოფიციალური სახელწოდება მეორე სახელმწიფო ცენტრალური საცდელი პოლიგონი. სემიპალატინსკის საცდელი პოლიგონის ტერიტორიაზე მდებარეობს დაცული ობიექტი, სადაც ადრე ინახებოდა ყველაზე თანამედროვე ბირთვული იარაღი. ასეთი ობიექტი მსოფლიოში სულ 4-ია. 1945 წლის 22 ნოემბერს გამოცადეს თერმობირთვული ბომბი RDS-37 და დაახლოებით 2 კილომეტრი სიმაღლეზე იყო ჰაერში. 1961 წლის 11 ოქტომბერს ССРК-ში პირველი მიწისქვეშა ბირთვული აფეთქება მოხდა. ყაზახეთის, რუსეთის და ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ჩატარებული იქნა საიდუმლო ოპერაცია. მათი მთავარი მისია იყო ადგილზე გაფანტული ბირთვული მასალების მოძიება და შეგროვება. მოძიებული იქნა დაახლოებით 200 კილოგრამი პლუტონიუმი, ასევე აღჭურვილობა, რომელიც გამოიყენება ბირთვული იარაღის შესაქმნელად და გამოსაცდელად. ამ ოპერაციის შესახებ დეტალური ინფორმაცია იყო მაგატესათვის გასაიდუმლოებული. სამუშაოებში გადახდილი იქნა 150 მილიონი ამერიკული დოლარი. სამუშაოების ნაწილი დაფინანსდა ნანალუგარას პროგრამის ფარგლებში. 1991 წლის 29 აგვისტოს ყაზახეთის რესპუბლიკის მთავრობის გადაწყვეტილებით სემიპალატინსკის ბირთვული საცდელი პოლიგონი დაიხურა. რადიაციის მკვლევართა შეფასებით ამ ადგილზე ჩატარებულმა ცდებმა 200,000-ზე მეტ ადამიანს მიაყენა ზიანი. ნომერი 3. მაილუსუ, ყირგიზეთი. 2006 წელს ბლექსმითის ინსტიტუტის მოხსენების თანახმად მაილუსუ დედამიწაზე დაბინძურებული ადგილების სიაში შევიდა. რადიაციული დასხივება მომდინარეობს არა ატომური ბომბის ან ელექტროსადგურისგან, არამედ მათი ტექნოლოგიური პროცესებისთვის საჭირო მატერიალების მოპოვების გამო. აღნიშნული რეგიონი ასევე ხასიათდება სეისმური აქტივობით. ნივთიერებათა ლოკალიზაციის ნებისმიერმა დარღვევამ შეიძლება გამოიწვიოს მათი კონტაქტი გარემოსთან. და მდინარეში მოხვედრის შემთხვევაში გამოიწვევს წყლის დაბინძურებას. ხალხი არ დარდობს ატომური დარტყმის საშიშროებაზე, მაგრამ უნდა ეშინოდეთ დედამიწაზე მიწისძვრის ან რაიმე ბუნებრივი მოვლენის შემთხვევაში რა შეიძლება მოხდეს. ნომერი 2. ჩერნობილი, უკრაინა. იმის მიუხედავად, რომ ამ ტერიტორიაზე მოხვედრა ადამიანების მცირე რიცხვს შეზღუდული დროით მაინც შეუძლია, ჩერნობილი ერთ-ერთი ყველაზე საშინელი ატომური ავარიის ადგილია და კიდევ მრავალი წლის მანძილზე იქნება დაბინძურებული. გავრცელებული რადიაცია 100-ჯერ აღემატება ჰიროსომისა და ნაგასაკის დაბომბვას. ბელარუსიამ რადიაციის 70% შთანთქა. მისი მოსახლეობა ონკოლოგიური დაავადებების მსხვერპლი გახდა. ამ კატასტროფის შემდეგ სიტყვა ჩერნობილი დღესდღეობითაც გონებაში იწვევს ადამიანთა ტანჯვის საზარელ სურათს. ნომერი 1. ფუკუსიმა, იაპონია. 2011 წელს იაპონიაში მომხდარი მიწისძვრა და ცუნამი იყო ტრაგედია, რომელმაც შეიწირა და უსახლკაროდ დატოვა ბევრი ადამიანი. თუმცა ყველაზე გრძელვადიან საშიშროებას შეიძლება წარმოადგენდეს ზემოქმედება, რომელსაც ახდენს ატომური ელექტროსადგური ფუკუსიმაში. ჩერნობილის შემდეგ ყველაზე საშინელი ატომური ავარია გამოიწვია და 6-დან 3 რეაქტორმა გაჟონა. ასევე რადიაციამ გაჟონა ახლომდებარე ტერიტორიებზე და ზღვაში. რადიოაქტიური ნივთიერებები აღმოჩენილი იქნა სადგურიდან 200 მილის მოშორებით. ავარიის შემდგომ მოყოლებული ტრაგედიის შედეგების სრული რიცხვი ჩვენთვის უცნობია და აგრეთვე გარემოზე მიყენებული ზიანიც. სოფლიოს მასშტაბით ჯერ კიდევ ფიქრობენ, რომ ამ კატასტროფამ შეიძლება მომავალ თაობაზეც იმოქმედოს. ამით კი ჩვენი ვიდეო დასასრულს მივახლოთ და გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ საინტერესო ვიდეოებს.